მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა გვარწმუნებს, რომ სიცოცხლე უფრო მეტია ჩვენში. და რაც უფრო მეტია ციფრი, მით მეტი უნდა იყოს მცდელობა. რაღაც გამუდმებით ვაკეთოთ. რადგან სიბერეს მოყვს განცდა, რომ ვარგისციანობა ამოწურულია და სწორედ ამ განცდას უნდა მოვუგოთ. ამ გადაცემის გმირები დაგარწმუნებენ, რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება საკუთარ თავს ფუნქცია მოუძებნოთ. იქნება ეს TikTok-ი, ბუნებასთან ინტეგრაცია, მიწაზე შრომა, ნებისმიერი რამ, რაც გვამოძრავებს. იმიტომ რომ შევთანხმდით, რომ ეს არის ყველაზე მთავარი, რაც გვარწმუნებს, რომ ჩვენ ცოცხლები ვართ. დიდი მადლობა შეფასებისთვის, რაღარ. გასაბო, თავარი ჯანმრთელა. ხორჯოფი, იქით გავიდეთ. კი, რომოდით. თქვენი ბოშნის ტენჯობია. როგორც გინდა დედა. ჩემი სამუშაო ეგი ბოსტანში, ეხლა ჩემ ხტენ ვიჭე. ბოსტანში შედიხარ, რომელ საათზე? ასე დილას რომ ავდგები, წამლებს დავლებ. რომელზე დგები? შეიძლება 6 7-ზე, რომ მარტო ვარ. ამძინო. შვილო. შვილო, კი არ შემიძლია. ხანში შესული ვარ, მაგრამ მექცევი დედა. გულზე დედა. იქით უნდა დაждდეთ და მე გვერდზე მოგიჭდები. ხო და. მე იქედან მოვლი, მოიქცე. ხო, ვეღარ ვივლი. ამიშვი. ცხოველს ვეღარ ვივლი, შვილო. ხო, იმიტომ რომ ხო. აგარ შემიძლია თარა. ეს ტერიტორია ნანუკა. ხო. ჩემი გოგოს უ ჩემია დედას. ხო. უ ის ქვევითაც თუ ეს? უ ის გზა რომ გაიარე შენ. იმას ქვედა ჩემია თავიდან რომ გამოვთხოვდი და ვიყავი. ძალიან ვიყავი მუსიკაზე და ქართული მუსიკა მიყვარ. ანუ ღეროდი? ძალიან. ფანდური და იყო. გააქვთ ხა ფანდური? რა ვარ მაქ, მაგრამ ესე კი მიმღერებ. მაგრამ ერთი რამეა დენეკა. 6 წელია რომ ექიმიშვილი დამაკლდა და აფხაზეთის ომის გმირი იყო და ის რომ დამაკლდა ფანდურზე ხელ და მისი ფანდური გიტარა და ჩემი ერთად დაკიდულია ზედა საფხელში. აღარ მომიკიდია იმის შემდეგ და თარა ხუთ ფშმის რომ დავაჯენდი სტოლთან. სანამ გაკვეთილი ვარ ჩამავარები და არ დავაწმენდი. რომელიც ხა ჩამავარებ და ვაცეკდებდი, მომხიარულებდი და ისე გამქონდა თავიდან. ანუ ვინც კარგად სწავლობდა, ის მღეროდა. ხო. მაშინ რაღაცნაირად თქო, როცა გათხოვდით, ტრადიციები სხვაგვარი იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა იყო ისეთი, რაც ახლა აღარ არის განსხვავებული? ახლა რაფერი, ახლა ტელევიზორით იცნობენ, ამით იცნობენ. ის ჩემი გმირი სტუდენტი იყო, მე 12 კლას მომთავრდი, კარგად სწავლობდი აქა. ხო და მე აგერომ სახლია, იგერომ სახლია, იმ სახლის იქითი ვარ. ცხოვრობ. ხო. გასწავლონაო და მეტყოდა. და მოი გასწავლიო და მაგან შემიპყრო და სიყვარული გქონდა, მაგრამ მიტანოთან არა და მეშინია და ახლა მშობლები სიმი ქუაქებს შემოდებდა წერილს იქნებ. წერილს იქ გიტავებ. ხო, მეც რომ წევიდო და ავიღებდი რომ მიცოდი რომ წევიდო. მეც არიღებდი დრო წერდი, წერილ დავდებდი. ხმერთო. ეს იყო მაშინდელი სიყვარული. მაშინდელია სიყვარული. აი რაღაცა დედამთილთან და მამამთილთან ვალდებულებებიც სხვა. კი, სხვანაირი იყო. მაგალითად, ხომ სტუდენტი იყო ჩემი ქმარი ჩევდოდი ბათუმში. აქ მამამთილთან თავზე დაუხურავი არ გავიარდი და რომ ეწყინებოდა ლოცარი იყო ძველებული კაცი და დედამთილი მეტყოდა დედაო, ასე ახლოს რომ ხარო. ჭათხო მზილაო და მოგაგონდესო დედიკოსთან არ გავსულ ვარ. ის ჭადის ზელაო, ხელზე წყალი გედევი, დატოვე, გაიდა დედა ნახე და გამოიდა განაგრძე ისა. ისეთი კაი იყო. დედამთილი ისეთი კაი იყო და აი ასეთ გაბატარი ისა და ანუ ბედნიერად იყავით, გიყვარდა. ძალიან, კი. და გაგიმართლათ რომ გიყვარდა თქვარი იმასაც უყვარდა. კი, კი, ბედნიერი ვიყავ 60 წლამდე ცეკვა სიმღერა. შვილის ამბავს. შვილის ამბავს და მე ქმარმაც ვიყავა. მან მე დარდისკა მანაც ვიყავა და ეს ორი საადერი არა ოჯახიდან გამოსულა. ეს რომ რაც გაკეთებული სახლია, ქუა მე და ჩემი ქმარის მოჭრილია.
خیلی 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 چونی که ترام بود که تا این متوجه لی رخت میم گونی یارم تاشی خالی دکاتی تنباری اش رو مبصرت نایرت میت از ای یه گوده بنه اخلا دوگریه ایت تا بیدن ات سیاری س تو شگی زلیا شنی کماری شنوند دایت صدا تو را کرگ آبین گاول ده بلوس مگر رو بسی خوار ولیا ایمان تو دیگالا شن تو دیگالی شن تو دیگالی من است دیگالی هم خراس خراس ده میم دوبره بیت میم دوبره بیت من ای رقت نه ترس بود دم این تو ایس کال سوند اگه کت بینه دایس کات رقت کم میگ چون تن میگارم مستریا آر آر اس اوت سیل بلاد که شن گاهی تا میاره آره آره میپیریکیت پیریکیت منو دوست رو میذکارم مارس مخ میده میپیریکیت شم میتوده بودا تا تاک به بودی میره اک بهوری سکا آبدا چه با مامتیس آسه این دنی سکا آبدا کالو گناه کی دوباره مامتیلیم تا وید تا قلاتان خب بگر موار ده از ایت قیانم رو افروسی تا وسخلیه مین تا قلیباون خیلی گاقله بود خدا سول بخمره بودی مامان تیزد اسکولاشی چاوی دودا نیاک اوری چخنی شبمولی ازت چین ماشین ازتی هروی قواخلا شمید زلو چخنی که تجیری تو بدید؟ دو ازت چین دودگه بود او کانگوتنید مامان تیلی ممکنه بود ایسه ملکنه دید هم قانست زرمه دیگینه ده مامان تیزد شویله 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 هم تیزی خبرمی کنده مامان ت چون ارتی هر مخصوصاً من دیدم که زن مامان دیزه گابر از ویت دوزلی ریخم ارم مسودیت کلا چون زن ممیستیس میتکن که دست خوز مغان تیان اجارس دید دخنی یعنی چیت سا چخلی اخاسیات هبس انو اک دان مرد ایویا ببوز بونه رومل تا سامی چلیس از ساد خیت چلیس از خود چلیس را اتکونی از ریت را آری همی سای دونو چخارو را آری همی سای دونو تاشی آریس استی نذناری اخلاق مگالی تا ایک گاه که تچم اگر اسمت تقمک مگر نه ایک گاه که ت اسگی داشت ایر تو تخیان ایکی زینه دلیست زین سگاموزی زینه دلیت ای ایسک به باب سادامیانس تاشی اخلاق تیس انرژی آم بود تیس انرژی نذیس نذیس انرژی اس اتوت خلف سادامیانه هایت کنت مگر که دیروز 6 ساعتی داره شروع میکنه تر رادزالی چگیدلیا رادزالی تا اخلاق مودی بر هایری سه سوپتا هایری خانه دامچه دیدی خانه سه مزوبل تان دامچه دیدی خان مزوبلی مو دامچه دی با خودا سیام و میبز همین دا هایری سایر تو تک آیا مجراو مجراو با میره مگه چوبیا اگر ناتورالوری پخالی ناتورالوری چوبیا با اوری اوری کارتوپیلی چرخ ده خودا ایشی کاز میره یوتیوب ملازم ملازه کارگیه کن شویده که میست اماز چوبیه مکی اصیه چه منانده که ایرو برای چه گیره چوار مگی تواره سپاشی جام تلی خلخیه نتورالور جامه نتورالور سونت کهوه او مایه تصخورم اما مگیز گنشت گه براش جام را سونت کهوه چه میگوگو سی چوچخله دا جام تلو برموگی شلو سمت و ندو که گم دا گینه خواب تلویزور شی چی شیری چی ریده شیری نخمه ما مستر دینا ایمه مدلو با شمه دیدی مدلو با شمه دیدی مدلو با شمه دید ساخشی ننو که زمه ساچی بید زمه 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 رغاچا آره رغاچا دیوید و چه تای دیدی ایره تیر بی کمال که ننو که تا ایه گناخه ننو ایسی هرمو کدیرم گناخه نخه ეს არის ყაიმაღი, თუ ყაიმაღი? ყაიმაღი, ყაიმაღი. ანუ ეს არის 100%-იანი არაჟანი. აი ბიჭო, ეს ბიჭო, მიმაცოა. ეს ხოდა აუცო ტაიგრემ. ეჩი მიგამ მასინჯეთ. და მე და შენ დავიოთ. მოვიდი ახა. დიო. ტელევიზორში მოყოლე ბიჭი, ჩანს. Nanuka, it's what's called Sana Maria, well, and you don't have to be there. Sana Persedras, Caucasian is with Tevis Bacani, Sana Bakoshi Navti, Knevatia to Shavi Badam. Soon gets out. Jump Telemacan, but then the Adam, Gagvahareta, met by Sikharu, Asprat, Madlata got Madlova, Bebo. Thank I the guy books it very good. Schmidt, Kaharot, Missy Schmidt, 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 Gazobe, Kaihare, Bebo, Kaihat, to the Sakorzi Rebellion, met. What the Sakorzi Rebellion? She's a bit over a movie, Akhtadam Zisa, Samzoriad Gilargo, Karma Gorzeki. Tais Musavali Romanis Mogdit, Konyo Jakis, to Kopnitoka Sakida.
არა, გასაყიდად არასოს არ გამიყიდია. ოჯახის, ოჯახისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ოჯახი მაქვს. ეხედავთ, ხუთი მაზლი მყავს. მეხმარებიან ისეც მოდიან. თუ ისე არა ფინანსურად ხოლმე საჩუქრებს მიგზავნიან. მაგერ მაზლის შვილი შვილი ჯანი მაქვს და ჯანმრთელობა და შეძლება მაქვს, რატო არ უნდა გამოვიყენო რომ დავბერდები, მე რო არ თქვა რომ აიმე აი ეს შემეძლო მე ასე გამეკეთებინა და რო არ დავინანო. რა თქმა უნდა ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე თუ არაფერში არ გამოვიყენებ. მე ასე ვფიქრობ. ზუსტად ძალიან ჩემი ბაბუა არის რამდენი წლის იცი? აი 85 წლის იყო რომ ეს ბოსელი გამიკეთა. 85 წლის, 99 წლისა ეხლა. დედიკოსი ისა, мама. ბებია ბადიშის, ბადიშის, იმიტომ რომ დილას ამ სახურში მივდივარ და ახლა მაიციდან ალბათ გადავალთ 4 საათზე. დასუფთავებაში რომ მუშაობ დილას, ჩავდივარ, მუშაობ, მივდივარ, დავალაგებ ჩემო ბანს, რაც არის, დავამთავრებ სამუშაოს. ამოვალ რომელზე ამოდიხარ? 9-ზე ამთავრეთ სამსახურს, მაგრამ ყოფილი შემთხვევა რომ მასთვის დამირეკია და ჩამოსულა ჩემი უღლე და დამხმარებია, იმიტომ რომ ხან ქარი რო არის ხა რაღაცა, ყველა საშინელი მდგომარეობაა ქალაქში ხოლმე და რომ მალე ამოვიდე, იმიტომ რომ პატარა ხბოებს ჭამა უნდა. ანუ ისე რომ დააგვიანებ, ასე იმაზე დგება, რა ქვია, შეღობილი ხო აქ ძროხის გვერდზე რომ არის დაბმული, ასე თათები დგება რომ უკვე შეა იმას. რა ითხოვ საჭმოს? არმაც. ესე იგი დილით იყვიძებ 9-ზე, ისა 4-ზე გაბულეთ ის ერთ-ერთ უბანს ალაგებთ, მერე ამოდიხართ უკან 9-ზე უკვე ხდებათ შიერი ხბოები. ხბოებს აჭმევთ მერე? ვაჭმევ, მერე გავდენი, მერე ესა რა ქვია, ამ დროს უკვე ჩემი უღლე ბავშვს ბაღში აგზავნის, იმიტომ რომ მე ვერ ამ დროს პარალელურად თქვენი მეუღლე ბავშვს აღვიძებს, აჭმევს, ბაღში უშვებს. ბაღში უშვებს, შეიძლება ყავაც უკვე მზად კონდეს. ეს შევიდა სამო. არ ყოერას. ორკვირაში აღმოჩნდა. ეს ტექნიკა ვიყიდე იმისთვის, რომ ჩემი უღლე იყოს სულ ემიგრაციაში. მთელი 15 წელი ჩემ მოხუცდე დამთილი მყავდა. ისეთი გამონაკლისი ხარ, როდესაც კაცი წავიდა ემიგრაციაში და ქალი აქ დატოვა, კარგი მეუღლე ყავს. ხო, ძალიან ამდვილად. აი თქვენ რომ ნახოთ, მე იქ კომენტარებში რომ მეუღლეს რატო ასე ძიმესა გაფიცები, აი ეს სეკუნდით თუ მავალებდეს ვინმე. მე თვითონ ვთქვა ამ სურვილს, იმიტომ რომ მე როგორც მე ვერ შევძლებ ქალის საქმეს მეუღლის დახმარების და შვილების დახმარების გარეშე, ისე რაც ბავშვები გაიზარდნენ, კი მეხმარებია, მაგრამ უფრო მეტი საქმე გამოჩნდა, იცი, არ ვიცი რატომ. ადრე ალბათ შეიძლება ასაკის ბრალია და მე თვითონ ვეღარ ვასწრებ. ხო, არ ვიცი. ხო და ესა რა ქვია, ის ჩემი მეუღლე მე სულ არ მავალდებულეს, მაგრამ როცა მარტო ვიყავი, რო ფული გადავიხადე და დაბარეს, ვერ მოვისარგებლე ის მიწა, რომ არ იყო ისე გაკეთებული როგორც იყო საჭირო. რას გავდა მიწა საერთოდ და მოუწესრიგებელი და ისე გახადა როგორც ფქვილი და ისე რომ ამუშავებდა და რომ მოწესრიგებული იყო, მერე ყოველას მოეწონა და იმან თხოვა და გამიკეთე იმან, გამიკეთე იმან, გამიკეთე და ამასობაში გამოვიდა ის ახატყილა ხო არ იმუშავებდი, თორე და მეზობელთან მიდიხართ, შრომობთ მეზობლებთან, დამატებით შემოსავალი გაქვთ? კი ბატონო. როგორც ხალი რას უკეთებთ საკუთარ თავს? საკუთარ თავს? ჩემთვის მაგალითად არაფერს. აი როგორც ხალმა საკუთარი თავის რეალიზება მოახდინეთ? სიყვარულში. კი, ნამდვილად. მე რომ ჩემი ქმარი რა ვიცი, როგორ უნდა ვთქვა სწორად, რომ ისე უშნოთ არ გამოვიდეს, ძალიან აი უაღრესად ძალიან ძლიერი პიროვნება, აი უყურადღებად, აი გეფიცები ყველაფერს, რომ სერიალებში ხანდახან ხოლმე ხო არო ვითომ მესიჯები, აი მართლა ისე იყო, წერილი მიწერილი არ ხო და იმაზე მეტი გრძელი წერილი მისი მოდიოდა, აი იმდენს მირეკავდა, სულ საყვედურობდნენ ჩემი მაზლები, გოგო, კაცი მანქანაზე ზის და არ შეიძლება ტელეფონით რაღაცა დაემართება, სანამ არ მივიდო და არ დაიძინებდა და არ გავიგებდი რომ უკვე სახში ამ შვიდობით არის მისული და რაღაცა არანაირად არ მეძინებოდა და ასე აბედნიერი ხალი ხართ, კარგი ქმარი ყავთ, კარგი შვილები ყავთ. სიყვარული ხო ყველაზე მთავარი არის გარეშე. ჩემთვის კარგია, მაგრამ ახლა მათთვის როგორი ვარ, ეს არ ვიცი და. მთავარია თქვენ ხართ. იმიტომ რომ კი, ნამდვილად. ნამდვილად მიხარია რომ 4 შვილის დედა ვარ და ყოველთვის მინდოდა. ჩემი შვილები არანაირად არ კომპლექსდებიან ამით რომ ვაიმე დედიკო ასე მუშაობს და პირიქით აი რამდენ სულ დამყვებიან სამუშაოზე. აი იქნებოდი ეხლა ტრაქტორზე რო არ მემუშავა. აი ხო ხედავ. მოვიდოდი ეხლა აქ ტრაქტორზე. აა ნამდვილად არ მოხვიდოდი, ხო არ მოხვიდოდი? არ მოვიდოდი. რას ამბობთ? ამ ხელა შრომას, ამ ხელა ენერგიის ჩადება შეგიძლიათ რა. ამაზე მნიშვნელოვანი რა შეიძლება იყოს. ჩვენ ხო ჩვენ თვითონ ვირჩევთ სფეროებს და ადგილებს, სად ვიქნებით ბედნიერები, ვის რა გვაბედნიერებს? მე ნამდვილად მინდოდა დიდი ოჯახი მქონდეს. თქვენ იმიტომ გაგიმართლათ, რომ თქვენი ეს ბედნიერების სივრცე იპოვეთ. ძალიან მაგარია. თქვენი აზრით ქალისთვის ყველაზე მთავარი რა არის?
ქალისთვის სიყვარული. სიყვარულს აი ჩემთვის პირადად მე არ ამგონია რამე ქონებას და ღირსება. ყველაზე მთავარი არის ქალისთვის. გამარჯობათ, როგორ ხართ? გამარჯობათ, როგორ ხართ? ლილი ბებო, გამარჯობათ. როგორ ხართ? ამ ქალისთვის. მოგარეთ ხوارდა? მე გავდივარ გარდა. მაგრამ ჯერ უნდა დავიწყოთ იქედან 17 წლიდან რომ შრომობდით და ფულს აკეთებდით. ორტონა ჩარჩ კეთავდი. და აი რომელი საათი რომ საათამდე შრომობდით? 9 საათიდან საღამოს 7 საათამდე. აი ორტონა ჩაის რამდენ ხანში კრიფავდით? ერთ თვეში. თვეში. აა და ეს იყო თქვენი შემოსავლის წყარო. ხო, ეს მქონდა შემოსავლი. თამბაკოც მქონდა. ხო. თამბაკოც მქონდა და არგულიც, იმასაც საღამოს იმაზე შრომობდი. და ეს თანხა თქვენი იყო თუ ოჯახსაც არჩენდით? თუ მარტო თქვენი იყო? ჩემი არ, რატო ოჯახი ჩემი იყო ხომ? აჩევა ჩენდი ოჯახსაც. როგორ ხოვდით მარე? ბავშვები მეხმარებოდნენ. შვილები? შვილებიო. ხო, მარა სანამ შვილებამდე მივალთ როგორ გათხოვდით? გაგირიგეს თუ? არა. გარიგებულს არ დაემორჩილეთ, ხო? არ დაემორჩილეთ. ძალიან კაი. ხო. წნარი ბიჭიო. მარა მე არ მინდოდა, იმიტომ მე ერთ გვარში ბევრი იყო ბენზალი. რა მინდოდა ერთ გვარში კიდე ბევრი, მიწა მე დაუმატებოდ. ამის თუნ არ გავყი. დედის ერთთან ახეთ? აა, ხო. დედის ერთთან ნახე. ხო. სამი ძმა იყვნენ. აი, ადრე როგორ იყო მამამთილებთან და დედამთილებთან ურთიერთობა? ჩემი დედამთილი იმფერი კაი დედამთილი მყავდა და იმფერი მამამთილი მყავდა. შეიძლება მე ახალგაზრდა ვიყავი. იგი მარა ჩემი მაზე რამეს არ იტოვდნენ. კინოში წასვლა მინდოდა თუ რაც ხაინდა და მაგ ხელს მიწობდნენ, მიშვებდნენ. მამამთილი რა იგი რა ქვია? ნის გოგოს თმას უბწნიდა. 4 თითას თორა ცხას არ ვიცი 5 თითას და მე უყურებდა ძალიან მომეწონა და ნერა მაზია მე თვითონ შენ ჩემი შვილი ხარ და მოვიდა შენს დიგიბტნიო მითხრა და მან თმადი მიწნა მამამთილი. ქმარი? ქმარი კაი. სიყვარული აგიხსნათ? რაფერი. არ ვიცი, აი როგორ აგიხსნა თქვენმა ქმარმა სიყვარული? ჩემმა ქმარმა სიყვარული აღარ მიხსნა და იგი რა ქვია? მის მამიდასთან მიყავით და პატიჟებდი. ხო. ხო და მანაც მის მამიდასთან იყო და მე ჩემ მამიდასთან ვცხოვრობდი. ხო და იქ მომდა, მასთან ახული ჯერ ჩემი თავი არ ქონდა. ბიჭ ნანახი არ ყავთით? არა. ხო. და საქარგავი წევღე თან იქ მასთან. ხო. საქარგავი რატო? საქარგავი და ხო და რატო საქარგავი? რატომ წერეღა და ირია მე დევა ვაღამებდი მითამ და აჰა. ახლა რომ არ ვიცოდი ხომ და აი ბიჭი იყო და იქ მილი არა. ხო. ჩემ არ ზალმა წამეყვანა შეთქმეს პირები რომ ეს გოგო მე იყვანე და ჩემ თავინა დაენახვიე ეს ბიჭისთვის. ხო. ხო. ხო და დამირახა მომეწონე, მეც მომეწონა. ხო. რა მოგეწონათ? კაი ბიჭი იყო ეს. შეხედულებით ლამაზი იყო და ყველაფერი და ახლა მისი ხასიათი არ ვიცოდი. ხო. მაგრამ ნემრე ხომ დეველაპარაკე და ჩაიში მოვდა დეველაპარაკე. ჩაიში გაკითხავდათ? კი, გაკითხავდა. და აი მაგრამ ჩუმად არ ჩემო მამიდა მისოდა და არ ვინარი. ხო, იმას რომ დაუწუნეთ არ უყვებოდით, ხო? ხო, არ ვუყვებოდი. ამ გადასახადიდან სწორი ქენი თქვენი ქმარი რო აირჩიეთ? კი, სწორი ვქენი. კი, მეც ესე მგონია. თქვენმა ქმარმა სიყვარული როდის აგიხსნათ? როდის ამიხსნა და ჩაიში მუშაობდი, კრიფავდი ჩაის და იქ გამოვდა. და მე მე ქრომ დამინახა იქ მივედევნა. რაო, რა გითხრათ? ხო, ჩაი. მიყვარ ხარ რომ მითხრა. არაფერი ცუდი აღარ ამის მიგზნია და თქვიო მე და გავყვები თულად და. შეტაიდან დროგე სული იყო 1-2 თვე და ჩუმად გეუბარე. სწავლა მოახერხეთ? სწავლა არ მისწავლია. ისე კი მისწავლია კლასამდე, მაგრამ მე აღარ მისწავლია. და ისე რომ გირჩევნოდათ, გესწავლათ თუ არა? ამ გადას მე სწავლა მინდოდა, მაგრამ ბებია ჩემი ძალიან იგი ქალი იყო, არ გიმიშვა სასწავლებელი. რაო, რატო, რა გითხრათ? გოგო სწავლა არ უნდაო. TikTok-ზე როგორ მოხვდით? ჰა? TikTok-ზე როგორ მოხვდით? არ მეყურება შვილო, შენ იჭირი მე. TikTok-ი იცით რა არის? ხო. არა? არა. TikTok-ი არ იცით? არა, ვიცი მე რა ვიცი TikTok. აა, ტელეფონში როგორ მოხვდით? ხო, ტელეფონში როგორ მოხვდით? შული შუმა გადაგიღოთ, ხო? ხო. შენა, შენა მოკლა. მოკლა. რატო?
იყო ისა გავაკეთე და იქ ხალხი გამოაიგე კიდე. რა მერე რა მოხდა? რამდენი სიყვარული აიცი? რამდენ გულებს გიწერენ და ბებორა საყვარელი ხარ და ბებორა ლამაზი. თქო რა პოპულარული ხართ, იცით? ვიცი. ეს უკვე გაიგეთ. კი, გავიგე. თქვენი აზრით მაშინდელი დრო ჯობდა თუ ახლანდელი? ახლანდელი დრო. ხო, რითი ჯობია? რითი ჯობია და უფრო ხალხი განვითარებულია, უფრო იგი მაშინ ფერი განვითარება და არის. მე რომ მივესწარი მაშინ დედოფალს მეიყვანდნენ და აფასებ არ დაიყო ჩამოხურული. ხო? ხო და იქ დამალგული იყო და მე მისი ქმარი შემოვდო და საქმრო და ე ფარდა გეიხსნებოდა და მე მივდოდა ეს საქმრო ხელს ჩამოართმევდა და პირველად ნახავდა? ხო, პირველად ნახავდნენ აბა. და ის გოგო უნდა გაყოლოდა, ხო? უნდა გაყოლოდა. თუ არ მოწონდა? თუ არ მოწონდა, არაფერი მაწონ უშვებდა. ა, შეძლო უარის თქმა? კი, კი. ჩემი მამამთილი ამეიბლიდა და მე დღოდა და ლილი. ახლა დღეს საღამოს ამ ფერი კინოა, კარგი კინო, ინდოეთის კინოს უყურებ. ინდურზე? ხო, იმას უყურებ. ამ ფერი დროები აღარ აღმერთ მადლობა. ხო. ახლა გოგო ჩემი, თუ ყვადებიან მე რო დღეს დაყვებიან ამ ფერიად. თქვენი აზრით ეს ჯობია, ხო? ეს ჯობია. აი, მაშინ ძალადობის თემები, ქალზე ძალადობის თემები ესეთი იყო, ხშირად გესმოდათ? არა. ძალადობა მოკლავდი. კაც? ხო. მართლა? ხო, კაც მოკლავდნენ მე ძალადობაზე წესული იყო და ან ციხე იყო, ან სიკვდილი. რო ეცემა? ხო, რომ ეცემა. არ შეიძლებოდა. ქალი ოპო ქალი იყო დაცული ყოველთვის. თქვენ მამას რამდენი ცოლი ყავდა? ჩემ მამას ალი არა. მე შემცხება მომილოვა. ჩემ მამას ახლა საცანთან ლაპარაკობთ, ლაპარაკ. 7 ცოლი ყავდა. ერთი წამით, ეხა თქვენ მე რა მომიყევით? ხო. ეს 7 ცოლი ერთმანეთის პარალელურად ყავდა? არა. შორდებოდა, მოყავდა, შორდებოდა თუ ხან ერთთან იყო და ხან მეორეს? ჩემი ბებია იყო ძალიან იგი, კაცრი ქალი. ბებია ჩემი. მამა თქვენის დედა? ხო. ხო. ხო და ძალს მე მოიყვანდა. ეფერებოდა პირველად, რა кай ძალი მეუიყვანე. მეზობლებიდან გაგონილი მაქვს, მაგას მე არ მოუსწრილვა. ხო და მე იტყოდა რომ ეს მე არ გამომადგება, შვილს ეტყოდა მას რაცხაც მოიგონებდა და გუშვებდნენ იმ ქალს. ბოლოსო ძალი მეიყვანა, ჩემი დედინაცვალი იყო, ვიყავი დიდი. ხო მოიყვანა, უთხრა რომ მე წადი შენ სახლშიო. მაგრამ მე დიდი ვიყავი უკვე. აი ეს ქალი ამ ოჯახიდან წვა მე წევალ ამას წაუყვები მეთქი მე უთხარ. და ეს ქალი მე შევერჩონ, იგი შემ გადაარჩინე. დავარჩინე, ხო. იმ ფერი ქალი იყო, რომ დედასავეთ ქალი იყო. დღეს ბედნიერი ხართ, ხო? ძალიან ბედნიერი ვარ ჩემი ოჯახიდან. შვილიშვილები გართობენ, TikTok-ზე წერენ? კი. ძალიან კაი გინ მყავს შვილიშვილები. საყვალები ყველა. ოჯახი ყველა კარგად მყავდა და ყველათ კუკლასაბეთი ყავი მათ ოჯახში. კუკლა? ხო, იფერი ყავილა. ხეს ვაპირებთ ყვარას თამაშის ყურებას, ოღონდ ვაპირებთ და არც მეტი არც ნაკლები იტალიურ ეზოში, სადაც უნდა მივიტანო ტელევიზორი, მე თვითონ უნდა შევარჩიო და რა თქმა უნდა, ჩემს მეგობარ კომპანიაში გადავწყვიტე შერჩევა. წამოდით. სხვათა შორის ამბობი. შევარჩიეთ. ავიღეთ. წავედით. დღეს იმედია რომ მოვიგებთ. მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ გაგვიმწვიმდა. და შესაბამისად, იქ სადაც შედარებით უფრო გადაფარებულია, უსაფრთხო ადგილას მოვათავსეთ ტელევიზორი. აქ შემოვიდეთ, ბატონი გია.
მე გაგაცნობთ ახლა. იყო ქუჩებს ორი შეჯიბრება იყო. ხანდახან დღეში სამჯერ თამაშობდით ბიჭები ფეხბურთს. ქუჩა ყარაცხელი არის თქვენი იმედი? ამ ერთმა ბიჭმა ამ ძალიან მოკლე დროში ფაქტურად ძალიან დიდი აი როტკიან ბომბის ესეთი და ნიჭერი ბიჭი. ემოციური ბომბი ააფეთქა. მე მჯერა ნამდვილად მჯერა რომ ეს ბიჭი დიდ ფეხბურთს ითამაშებს. ბარსელონას მაგა მოხდებოდა, მე ვარ გულშემატკივარი არის ალბათ. და გინდათ რომ ბარსელონას დაინახოთ? ო, აბარა, მისი ტექნიკა, მისი დრიბლინგი, მისი ტაქტიკა, მისი მოქმედება, ხედვა. ხო, ძაი რომ ამბობენ რუსეთი თუ ევროპა, მე ვამბობ, რომ ხუჩა ყვარაცხელიას შეხედეთ ხალხო. ეს ბიჭი თამაშობდა რუსეთში, ეს ბიჭი თამაშობს ევროპაში. შეხედეთ მის შანსებს, მის პლატფორმას, მის ხალხის სიყვარულს. ეხლა ემიცა. რუსეთმა დაკარგა მათი უაზრობით, აი მათი რაღაცა, აი ფეგურა. მე რაღაც ერთი პერიოდი წარუმატებელი პერიოდი ქონდა, ხო გახსოვთ? აი ვერაფერი ამ ბიჭმა დიდი ვერ მოახერხა და მასშტაბიც არ ქონდა რა. რუსეთი ამ რა ქვეყანაც არის ის იმ ფეგურს ათამაშებდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. პატრონო გიზა, თქვენთან მოვდივარ. რამე მომეცით რომ გავამშრალოთ? ეხლა მე მოვიტანე. ვაიმე, ძალიან დიდი მას. ტელევიზორი და ფოხა ვიდეო. ეს ამათი ბრალია. სუხანსო, ვინ გაჩენს ოპერატორიო? ოპერატორი და შეტყვი. აი, ამათი ბრალია. ედა, გასათყობარი გოგოს ამეთქვა. მომეცით ამას მე გავაწმინდა. მომეცით, მომეცით. თქვენებური ფეხბურთი როგორი იყო ადრე თქვენს ახალგაზრდობაში? ჩვენ დროს იყო ყველაზე საყვარელი შერას მოგესვე ჩვენ თავობას ეგ იყო მიშა მესხი სლავა მეტრეველი ბარხაია ხო და ეს ოქროს ბიჭები 64 წლის ამაშობდა ხო ეს ფაბურტი მაშინ უფრო იყო არა რა თქმა უნდა იმიტომ იყო ტექნიკურები ჩვენები ერთი მაგის ისეთი იყო თუ მოხდებოდა თავს გაკეთე ხავდა ბუტიზე და რადიოში უყურებდით ფაბურტს ხო რადიოში ჩვენ ფაბურტს აი ბულვარში ეხლა რომ არის კოლონადები რომ ინტერესები წინა რა იქ იყო დიდი ესეთი გრამაი ვესტერი რა შეიძლება ერთი მოატყვა ორი მოატყვა სამი ამ თუ და მიწაიყავ მე ვიცი რომ ეროსი მაგელაძე მერსა იხუმრა კიდევაც ეროსი ისაო ხე არ ქონდა გატანილი ბუთი მიშა მეც ხო და მე შეიძლებაოდა ეგეთქვა რომ თუ მოატყვა ორი ეთქვა ხუთი მოატყვილა ხო და ემოციები და ეს უმატებდა ხო მე რომ უმატებდა კი ძალიან кай ხმა ქონდა თანა და ჩვენ მიშვეული ვიყავით ეროსის ხმაზე. ფაქტიურად უყურებდით. ხო, კოტე მახარ იყო. ეს იყო. ესე ეს არის ის რაში ჩვენი ჭერი ნიჭი გვაქვს არა? კი ბატონო, კი ფეხბურთის ესა და მე ახლა გულიტკება რომ ერთი არ გვეღესა რომ ეს 30 წელი დამოკლე პერიოდში სამე გასულიყავით რა. ეს რაფერია ესეთ ფეხბურთი? ფეხბურთი ესე რომ ყველა დავიწყდება ეს პოლიტიკა და ყველა ვინ დავიწყდება ვიდა თავო პრეზიდენტები და ვაფშე არ მაინტერესებს. ერთი ახლა საქართველოს ნაკრები სოფლიო ჩემპიონი გახდეს ვაფშე რაზე მჭირდება ვინ არის იფერი სიხარული იქნება როგორც 64 წელში იყო როგორც 81 წელში იყო. არა და დაიანო და ურკის ბასე 20-ის კვადრატი ჩემპიონატის დაბედები აქვს ყოველი რა შეხება და დაავითარებაში დაიწყო ეს პაპა რა ხელა სიმციანი არა ეს შედარება რომელიც